საქართველოს პრეზიდენტი საცხოვრებელ ადგილს იცვლის. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილი ოჯახთან ერთად დიღომში კერძო სახლში ცხოვრობდა, რომელსაც პრეზიდენტისთვის მთავრობა ქირაობდა. დღეს სააკაშვილმა ეს სახლი დაცალა და საცხოვრებლად ძველ, მის საკუთრებაში არსებულ ბინაში გადავიდა, სადაც პრეზიდენტობამდე ცხოვრობდა. მიხეილ სააკაშვილი ოჯახთან ერთად ბარნოვის ქუჩაზე იცხოვრებს. დიდი ნიფტები უკვე გატანილია, დარჩა რამდენიმე ხუთი. შემშეულებმა ძალიან დამეხმარეს, აქ იხნენ ბოლო კვირებში და ყველაფერი გადაიტანეს ბარნოვზე და ახლა უკვე ცოტა დარჩა და მერე ჩვენც გადავდივართ. ინვენტარიზაცია უკვე მოხდა, გუშინ იხნენ ყველაფერი, რაც სახელმწიფოა აღწერილია.